მოგესალმებით. შედობა თქვენს ოჯახებში, შედობა საქართველოს. დღეს გავამზადებთ საქონლის ხორცისგან ერთ-ერთ უგემრიელეს კერძს. გთხოვთ, დაგვაკვირდეთ.
Vasxam tmagas tsitska tsoli qaurs. Ხორცისათვის დავამზადოთ სოუსი. გავიდა საათნახევარი და გავსინჯოთ ჩვენი ხორცი.
აგროთ ხაცას ფერხს. ნახევარი საათი. ნობაში სულ გავიდა სადღაც 2 საათი. გამოიღოთ ჩვენი დამზადებული კერძი. კარგია, ყველაფერი მზად არის. კარტოფილიც მზად არის. აბა, კერძი მზად არის. დავაგემოვნოთ, დავილოცოთ. მობრძანდით სუფრასთან. აბა, დავილოცოთ. დავაგემოვნოთ კერძი. იმერული ცისკა ცოლიკაური. გიორგი, მოდი რა. საერთაშორისო მშვიდობას და საერთაშორისო წესრიგს გავუმარჯოს მსოფლიოში. გაიხარეთ. ვინც ეს ღვინო მოგვართვა იმერეთიდან, ბატონ ბორია კიკნაძეს დიდი სიყვარული და სიხარული. გაიხარეთ. აუ.